რაღაც დაკვირვებას გაგიზიარებ და როცა დრო გამოგიჩნდება და სურვილიც გამოგიჩნდება, ცადე და მერე შენ თვითონ შეაფასე, შეიძლება შენთვისაც სასარგებლო აღმოჩნდეს. აი ახლა როცა მიყურებ, შეიძლება ვიზუალზე რაღაცებს აკვირდები, მაფასებ, ჩემ ხმას აფასებ, უკანა ფონს აკვირდები, აბა უკანა ფონზე რა ხდება. შეიძლება უკვე წინასწარ წარმოდგენა შეიქმნი, რომ იცი დაახლოებით რას ვისაუბრებ, შენთვის საინტერესო იქნება თუ არა, უკვე აფასებ და უკვე გადაწყვიტე ეს ეხლა ეს ვიდეო მოგეწონება თუ არ მოგეწონება. დიდი ალბათობით არიან ადამიანები, ვინც ამას ასქროლავს და მერე მიუბრუნდება. გამუდმებით რაღაცები ხდება ცხოვრებაში, რაზეც ყველაფერზე მაქვს შეფასება. გამუდმებით მაქვს რაღაცებზე უკმაყოფილება, რაღაცნაირი ქაოტური მდგომარეობა არსებობს ჩემში, სადაც გამუდმებით სულ მეჩქარება, სულ გადარბენაზე ვარ, სულ რაღაც თასქები მაქვს თავში და ეს თასქებიც არასდროს არ ესწრება. გამუდმებით ადამიანები მაღიზიანებენ, გამუდმებით რაღაცის შეცვლა მინდა საკუთარ თავში, სხვა ადამიანებში ცვლილებები მინდა, უსიამოვნებები მემართება, რაღაცები არ გამოდის, ყველაფერს ვაკეთებ, ყველაფერს ვცდილობ, რისი რესურსიც მაქვს, მაგრამ საქმე არ გამოდის, მაინც არ კეთდება. შეგრძნება მაქვს, რომ სულ ერთ და იგივე წრეზე დავდივარ. და აი ამ ქაოტურ მდგომარეობაში მივდივარ დასასვენებლად და ვერც იქ ვერ ვისვენებ. სხეული დაღლილია, ემოციები დაღლილია, გონება დაღლილია. ეს ეხა უცებ შეჩერდი და დააკვირდი, აი ეს ყველაფერი სად ხდება? აი ეს კითხვა რო დავსვი რო გაიაზრე, ესეც სად ხდება? გამუდმებით ჩვენ ვფიქრობთ იმას თუ რას ვფიქრობთ. დაადექი და აბა ყურადღება გადაიტანე სად ფიქრობ. ეს ყველაფერი რაც ჩამოვთვალეთ, ეს ყველაფერი სად ხდება? შენი ცხოვრება სად ხდება? შენ სად ცხოვრობ? და შეიძლება აღმოაჩინო, რომ ეს ყველაფერი თავში ხდება. აი ახლა ადექი და როგორც გესმის, არაფერი განსაკუთრებული. ეს მთელი ეს ყურადღება ადექი და თავიდან ჩამოიტანე გულში. თავში გაიქცევა ისევ ჩამოიტანე გულში. თავში გაიქცევა ისევ ადექი და ყურადღება ჩამოიტანე გულში. გადაიტანე ყურადღება იქიდან თუ რას ფიქრობ, არამედ სად ფიქრობ. და რო შეამჩნევ, რომ თავში ფიქრობ და თავში ცხოვრობ და თავში განიცდი შენს აღქმებს და შეხედულებებს. ადექი და ეს ყურადღება ჩამოიტანე გულში. და აი გულიდან დააკვირდი რა ხდება თავში.